აბა თუ გახსოვთ რამდენ გზის მივაგებთ განსაკუთრებულ პატივს მართლმადიდებელი ქრისტიანების ჯვარს და როდის არის ჯვრის თაყვანისცემის კვირა. მოგესალმებით, მე დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი ვარ და ვაგრძელებ საუბარს დიდი მარხვის შესახებ. დიდი მარხვის მესამე კვირა გახლავთ ჯვრის თაყვანისცემის კვირა. მართლმადიდებელი ქრისტიანები ჯვარს განსაკუთრებულ პატივს მივაგებთ. სარწმუნოების სიმბოლოშიც გვიწერია ამის შესახებ და ჯვარს ეცვა ჩვენთვის პონტოელისა პილატესზე ევნო და დაეფლა. ჯვრის თაყვანისცემის კვირა ეს გახლავთ მესამე კვირა დიდი მარხვის. სექტემბერში 27 სექტემბერს ჯვრის ამაღლების დღეა და ამას ჩვენ განსაკუთრებით დღესასწაულობთ, ხოლო წითელ პარასკევს, რომელიც ყოველთვის მარხვაში გახლავთ პარასკევს დღეს, ჩვენ გლოვიარე განწყობით ვდგევართ ჯვრების წინ. და ეს არის ერთადერთი დღე, როდესაც ჩვენ ჯვართან არა მგლოვარენი, არამედ იმედით აღსავსე სინანულით ვდგევართ და ვეთაყვანებით ჯვარს. ჩემო ძვირფასებო, თქვენ გახსოვთ ჩვენი საუბრები დიდი მარხვის კვირებზე და მინდა შეგახსენოთ ყველას, რომ უკვე თითქმის განახევრებულია მარხვა და ჩვენთვის მარხვა შედარებით უფრო მსუბუქი რომ იყოს, ეკლესიამ განაჩინა დიდ მარხვაში მესამე კვირას შემკობილი ჯვრის გამობრძანება წუხრის ლოცვის შემდეგ დიდება მაღალიანზე ცისკარზე როცა იგალობება, შუა ტაძარში გამობრძანდება შემკობილი ყვავილებით ჯვარი და მთელი კვირის განმავლობაში დარჩება შუა ტაძარში. რატომ უნდა ცეთ თაყვანი ჯვარს, რატომ უნდა ვიყვარდეს ჩვენ ჯვარცმული ღმერთი და საერთოდ რატომ უნდა ატაროს მართლმადიდებელმა ქრისტიანმა გულზე ჯვარი? ამის შესახებ ჩვენ არაერთგზის მოგვისმენია უამრავი ქადაგება თუ სწავლება, მაგრამ არ იქნება ზედმეტი თუ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჯვრის გარეშე ჩვენი გამოხსნა არ მოხდარა და ჯვრის გარეშე ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ცხონება არ შეიძლება იყოს. ჯვარი არის ჩვენი ცხონების მთავარი იარაღი. იესო ქრისტემ ჩვენი გამოხსნა აღასრულა ჯვარზე. როდესაც ის ერთვა ჯვარს და აღესრულა მეცხრე ჟამს, მან თავი მიიდრიკა მარჯვნივ და თქვა შემდეგი სიტყვები: აღსრულდა, ანუ რა აღსრულდა? ჩვენი გამოხსნა, ანუ კაცობრიობის გამოხსნა განკაცებულმა ღმერთმა აღასრულა ჯვარზე. და მას შემდეგ ჩვენ ყველა ჭეშმარიტი მართლმადიდებელი ქრისტიანი განსაკუთრებულ პატივს მივაგებ ჯვარს. გაიხსენეთ ნათლისღების დღე, როდესაც თქვენ მოინათლეთ ან მიმრქმელი ნათლია იყავით, როგორ აკურთხა მოძღვარმა ჯვარი და ჩამოკიდა ნათელღებულ ადამიანს. ეს ნიშნავს, რომ მან გადასცა მეომარს საჭურველი, ანუ იარაღი ბოროტებასთან საბრძოლველი. ჯვარი ჩვენთვის არის ბოროტებისგან დამცავი უმთავრესი საშუალება. ჯვარი ქრისტიანმა გულზე სასოებით, წმენით და სიყვარულით უნდა ატაროს, იმიტომ რომ ის არის ჩვენი დამცველი ყველა მტრული ბოროტი არაწმინდა ძალებისგან. იესო ქრისტე სახარებაში ბრძანებს, რომელი სახარებაც კვირას იქნება წაკითხული: ვისაც სურს, რომ შემომიდგეს მე, უარყოს თავი თვისი, აღიღოს ჯვარი და შემომიდგეს მე. ნახეთ, რამხელა ყურადღებას ამახვილებს იესო ქრისტე ჩვენ თავისუფალ ნებაზე. პირველ რიგში მინდა გავამახვილო ასევე მეს ყურადღება თქვენს მიმართ, რომ ადამიანს აქვს ორი ნებელობა. ეს არის პიროვნული ნებელობა და მეორე ეს გახლავთ ბუნებრივი ნებელობა. ბუნებრივი ნებელობა ეს არის დაცემული, მას წყურია ის, რაც მის სხეულს ესიამოვნება: ჭამასმა, გართობა, კომფორტი და ასე შემდეგ. ხოლო პიროვნული ნებელობა და სწავლება პიროვნული ნებელობის შესახებ შემოიტანა ზუსტად ქრისტიანობა. პიროვნული ნებით ადამიანმა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, რომ მისი შემდგომი ქმედება რამდენად სასარგებლო იქნება მისთვის, რამდენად კარგს მოუტანს მის სულიერ ცხოვრებას მისი ხორციელი ქმედება. ჭამასმა იქნება თუ
შემდეგი გარკვეული ქმედებანი. აქედან გამომდინარე, ადამიანმა უნდა დაასკვნას და უნდა იცოდეს, რომ თუ მისი ნება არ არის, ღმერთი მას ძალად არ მიიყვანს თავისთან. ადამიანმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და თავის თავს დაუსვას კითხვა: მე მჭირდება თუ არა ღმერთი? მე შეუდგე თუ არა ღმერთს? ვინ არის საერთოდ იესო ქრისტე? ადამიანია მარტო თუ მარტო ღმერთია? თუ ღმერთკაცია, როგორც ეკლესია გვასწავლის, სამწუხაროდ ამის შესახებ ძალიან ბევრმა ქრისტიანმა არ იცის, როგორი სწავლება აქვს ეკლესიას. ზოგისთვის ის არის მიუწვდომელი ღმერთი, ზოგისთვის ძალიან ახლობელი ღმერთი, ზოგისთვის საერთოდ ვიღაც მითოსური პიროვნება, რომელიც ოდესღაც არსებობდა და სასწაულებს აღასრულებდა. პავლემოციკული ებრაელთა მიმართ ეპისტოლეში ბრძანებს ძალიან საინტერესო სიტყვებს: იესო ქრისტე გუშინ, დღეს და ხვალ იგივეა უკუნისამდე. ჯვარცმა, რომელიც პონტოელ პილატეს დროს აღესრულა იუდეაში, ყოველთვის თანამედროვეა, ყოველთვის გამომხსნელია, ყოველთვის საყურადღებოა ჩვენთვის. ჩვენ როდესაც რაღაც თხოვნა გვაქვს უფლის წინაშე, ან ლოცვა, ან სადმე მივდივართ სამოგზაუროდ, გამოვისახავთ პირჯვარს სასოებით, შუბლზე, მუცელზე, მარჯვნივ და მარცხნივ, და ლევედრებით ღმერთს, რომ ღმერთმა განსაკუთრებით მოგვაქციოს ყურადღება, იმიტომ რომ ჩვენ ჯვარცმული ღმერთის თაყვანისმცემელი ადამიანები გახლავართ. რაც ზოგიერთი სხვა ეგრეთ წოდებული სექტანტებისთვის შეიძლება სასაცილოც იყოს და ხანდახან დამცინავიც, რომ ისინი ასეთ რამეს ამბობენ, რომ ჯვარს ეწამა მათი ღმერთი და ისინი ამ საწამებელ იარაღს ატარებენ გულზე. დიახ, ვატარებთ, იმიტომ რომ ჩვენი გამოხსნა აღესრულა ჯვარზე, როგორც მოგახსენეთ, და არ არსებობს ცხონება, არ არსებობს ცხოვრება ჯვრის გარეშე. და ამიტომ იესო ქრისტე გვეკითხება და გვისვავს კითხვას, რომ ვისაც გინდათ, რომ შემომიდგეთ, საკუთარი თავი უარყავით. ანუ ბუნებრივი ნებელობა დაუტევეთ, მაღლა დააყენეთ პიროვნული ნებელობა ბუნებრივ ნებელობაზე, უარყავით თქვენი სურვილები, თქვენი დაცემული ძველი ადამიანი, რომელსაც არც მარხვა სურს, არც ლოცვა სურს, არც იკეთე, არაფერი კარგი არ სურს მას გართობის და ჭამასმის გარდა. და შემომიდექით მე, არა ბუდას, არა მუჰამედს, არა სხვა რომელიმე რელიგიურ ლიდერს, არამედ ღმერთ კაცს, იესო ქრისტეს, რომელმაც შენთვის დავითმინე ტანჯვა, ნერწყვა, გვემა, ყვირვაცემა და ყოველივე ის, რაც იესო ქრისტემ აღასრულა ჯვარზე ჩვენი ცხონებისთვის. და ამიტომაც ეკლესიამ განსაკუთრებული დღეები დაადგინა, როგორც გითხარით, წელიწადში 3 დღე არის ეს, და ამათ შორის შეიძლება ითქვას, განსაკუთრებული არის ჯვრის თაყვანისცემა. ჯვრის თაყვანისცემა არ არის ღმერთის თაყვანისცემის მსგავსი. ღმერთის თაყვანისცემა სხვა მდგომარეობა, ჯვრის თაყვანისცემა სხვა. ჩვენ ჯვარს ვიამბორებით, იმიტომ რომ ჩვენი ღმერთის იარაღი გახდა ბოროტების დამარცხებისთვის, და ჩვენ ოდესაც ჯვარს შევხედავთ სარწმუნოებით, უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენი ღმერთი არის ჯვარცმული ღმერთი. ჯვრის სიმბოლო, ყველაზე მკვეთრი სიმბოლო ძველაღთქმაში გახლავთ სპილენძის გველი, რომელიც ხეზე მიამაგრა მოსემ. როცა ებრაელები გამოიყვანა მოსემ, მოგესალმებათ, რომ 40 წლის განმავლობაში მათ ატარებდა უდაბნოში, და ერთ-ერთ ადგილზე რომ მივიდნენ, ძალიან ბევრი შხამიანი გველი ბუდობდა იმ ადგილას და ებრაელებს გესლავდა და ისინი კვდებოდნენ. მიიღო მოსემ გამოცხადება უფლისგან, მან სპილენძის გველი მიამაგრა ხეზე, აღმაღლა, და ვინც რწმენით შეხედავდა ამ სპილენძის გველს, ისინი ინკურნებოდნენ გველის ნაკბენისგან. ეს არის პირდაპირი გაგებით ჯვრის სიმბოლო. ვინც ჯვარს სარწმუნოებით ატარებს და სასოებით ეამბორება და ეთაყვანება, მას ეშმაკის ნაკბენი ვერაფერს ვერ დააკლებს და ის გამარჯვებული იქნება თავის ცხოვრების მანძილზე. ასევე შეგახსენებთ, როდესაც კონსტანტინე დიდი იბრძოდა თავის იმპერიის დასაცავად, თავის საიმპერატორო ტიტულის დასაცავად, მას გამოეცხადა იესო ქრისტე
აჩვენა ჯვარის გამოსახულება და უთხრა, რომ ეს მუზარადებზე, ფარებზე გამოსახე და ამით გაიმარჯვებ, ამით მოხდება ძლევა, ამით ზლო. და მართლა დაუჯერა კონსტანტინე დიდმა უფალ იესო ქრისტეს გამოსახა ჯვარი თავის საბრძოლო იარაღებზე, თავის ჯარის და ბრწყინვალე გამარჯვება მოიპოვა. ჩვენი წინაპრები, ჩვენი ყველა დიდი მეფე, ყველა გონიერი ადამიანი ჯვრის გამოსახულების გარეშე არაფერს არ იქმოდა. და აი ამიტომ ჩვენ მარხვაში განსაკუთრებით შეგახსენებთ, ჩემო ძვირფასებო, რომ ჯვარი უნდა ვატაროთ გულზე. ვისაც ჯვარი ადიკეთია, ძალიან გთხოვთ, უახლოეს ტაძარში მიბზანდით, შეიძინეთ ჯვარი. მნიშვნელობა არ აქვს, ჯვარი იქნება ოქრო, ვერცხლი ან სხვა ლითონი თუ ხე. მთავარია იყოს მართლმადიდებლური და მთავარია იყოს თქვენ სახელზე ნაკურთხი და აუცილებლად ატარეთ დღე და ღამე. ჯვარი უნდა იყოს თქვენს გულზე, თქვენს გულში, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი უსიამოვნო მოვლენები გვემართება ყოველდღიურად. ძალიან ბევრი მტრული ბოროტი ძალა გვებრძვის, ხილული თუ უხილავი. როდესაც ადამიანი ჯვარშემოსილია და მისი ცხოვრება არის ჯვრის მტვირთელობა, დამიჯერეთ, რომ თქვენ ყოველთვის იქნებით გამარჯვებული, თქვენ ყოველთვის იქნებით სასოებით და წმენით, იმიტომ რომ ჯვარი ჩვენი გადარჩენის სიმბოლოა. და აი ამიტომ გთხოვთ ყველას, ვისაც აქამდე არ გიფიქრიათ თქვენი ჯვრის შესახებ, იფიქრეთ დღეიდან და დაუსვით თქვენ თავს კითხვა: როგორ ჯვარს ვატარებ მე? არ არის საუბარი ეს ხილულ ჯვარზე, საუბარია იმ ჯვარზე, რომელიც ღმერთმა მოგცვა ჩვენი ცხოვრების წესით. სნეულებაში ხარ, პატიმრობაში ხარ, დიდებაში ხარ, პატივში ხარ, სამღვდელო ხარისხში ხარ, საქართველოს საზღვრებს გარეთა ხარ, დედის ერთა ხარ, ერთი შვილის დედა ხარ, მრავალშვილიანი მშობელი ხარ თუ საერთოდ რამდგომარეობაში ხარ, არასდროს არ იწუწუნოთ, არასდროს არ თქვათ, რომ მე მძიმე ჯვარი მომეცა და არ შემიძლია ამ ჯვარის ტვირთვა. იცოდეთ, როგორ სწავლე მოციქული ბრძანებს, ჯვარი რომელიც ჩვენ მოგვეცა, ჩვენ სულიერ ძალებთან პირდაპირ პროპორციულია. ანუ იმაზე მეტი ჯვარი და ტვირთი ჩვენ არ მოგცა ღმერთმა, რისი ტარებას ჩვენ არ შეგვიძლია. ჯვარი რომელიც თქვენ გაქვთ, თქვენ მისი ტარება შეგიძლიათ. მისი ტარებით, ცხონდებით და ვიქნებით გამოსული შინაგანი ჩვენი განსაცდელებიდან თუ გარეგანი განსაცდელებიდან. ძალიან ბევრი ადამიანი სიმბოლურად ატარებს ჯვარს ძალიან ხშირად და ვერ ხვდება მის დანიშნულებას. აი მაგალითად, ავტომობილში ძალიან ბევრ ზღორს დამაგრებული აქვს ჯვარი და ამ დროს ის თამბაქოს ეწევა, ამ ფილს იტყვავს, ან უდიერად იქცევა საერთოდ. ეს არის მკრეხელობა, ეს არის ჯვრის უარყოფა და შებღალვა. არ შეიძლება ჩემო ძვირფასებო ასეთი მდგომარეობა. თუ შენ შეგნებულად ატარებ ჯვარს, გიგიდია ავტომობილში, გაქვს სახლში, სამსახურში, დაფიქრდი კარგად, როგორ იქცევი შენ. თუ ბილს იტყვავ, თუ თამბაქოს ეწევი, თუ განიკითხავ ან იწყევლები, ესე იგი შენ ამით ჯვარს გარკვეულ ბრძოლას უცხადებ და ეს იქნება შენთვის ძალიან ცუდი. გთხოვთ დღეიდან განსაკუთრებულად იფიქრეთ ამაზე და ვინც მარხულობთ და არ მარხულობთ, იფიქრეთ იმაზე, რომ ზუსტად ჩვენი ნუგეშისთვის, ჩვენი სიმშვიდისთვის, რომ ჩვენ გავძლიერდეთ, რომ ჩვენ ძალები მოვიკრიფოთ და მარხვა გავაგრძელოთ, აი ამიტომ ეკლესიამ შემკობილი ჯვარი გამოგიბზანა შუა ტაძარში და გთხოვთ, რომ ჯვართან ყოველთვის იყავით მოკრძალებული. როდესაც ტაძარში შედიხართ, კინო დაიწყებთ სხვადასხვა ხატებთან მისვლას პირველიქში, როგორც კი ტაძარში შეხვალ, მიბრძანდით ჯვარცმასთან, როდესაც იამბორებით ანალოგიაზე დაბრძანებულ ხალხს, შემდგომში მიბრძანდით ჯვარცმასთან და გაიხსენეთ სიტყვები, რომელიც მაცხოვარმა ბრძანა ჯვარზე: აღსრულდა, მიუტევე რამე თუ არა, არაიციან და შემდეგი სიტყვები: და გაიხსენე შენი მიცვალებულები, რომ შენ ცოცხალი ხარ ჯერჯერობით და გევალება
ჯვარცმასთან შენი მიცვალებულების მოხსენიება, რომ ჩვენც როცა იქნება მოკვდები და გახსოვდეს შენი მიცვალებულები. გახსოვდეს, რომ სანთელი უნდა დაუნთო მათ და უნდა შეავედრო ღმერთს მათი სულები. ეს არის აუცილებელი და ეს არის ყველა ჩვენთაგანის მოვალეობა. მორწმუნე ხარ, ნაკლებად მორწმუნე ხარ, გახსოვდეს, რომ ტაძარში რომ შეხვალ, გაემართე მაშინვე ჯვარცმასთან, გაიხსენე შენი ცოდვები, გაიხსენო ის, რომ იესო ქრისტემ თავისი უმანკო და ძვირფასი სისხლი დაღვარა შენთვის და შენ ამ დროს ცოდვილ ცხოვრებას ეწევი და ჯერას არ მოგიფიქრებია მარხვა შეინახო თუ არა. ვისაც აქამდე მარხვა დაწყებული არ გაქვთ, დაიწყეთ ამ წუთიდან მარხვა. ყოველი წუთი, ყოველი წამი ძალიან ძვირფასია ჩვენთვის. ჩვენი ქვეყანა არის განსაცდელში და უნდა ჩვენ ქვეყანას გადარჩენა. უნდა შევეშველოთ საქართველოს ჯვრის ტარებაში, არა მიტინგებით, არა ვანდალიზმით, არა ბილცითყაობით, არა ერთმანეთის ლანძღვით და გინებით, არამედ ჯვრის მტვირთველობით, თავდაბლობით, მარხვის დაცვით, პატრიარქის დაჯერებით, მართლმადიდებლური აღმსარებლობით, წყენის პატიებით, შენდობით და თავდაბლობით უნდა გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა. ჩვენი ქვეყანა აქამომდე ჯვრის თაყვანისცემის, ჯვრის ამაღლებით და ჯვრის სიყვარულით და ტარებით მოვიდა და ჩვენ ეს უნდა გვახსოვდეს ყველა ქართველს, რომ იავარდით მოფენილი არ იქნება ჩვენი მომავალი, იავარდით მოფენილი არ იყო ჩვენი წარსული და რატომ გონია, რომ ჩვენი მომავალი იქნება რაღაც იავარდით მოფენილი. რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა უკეთესი ცხოვრება, ჩვენ გვინდა შედარებით წარმატებული ცხოვრება, ჩვენ გვინდა შედარებით მშვიდი ცხოვრება, მაგრამ ეს ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენს აღმსარებლობაზე, ჩვენს ერთგულებაზე ღმერთზე. იმ ადამიანებმა, იუდეველები რომ ერქვათ, იესო ქრისტე რომ გააკრეს ჯვარზე, 30 წელიც არ იყო გასული, რომ ჯვრების ტყე აღიმართა იუდეაში და ის ხალხი და ყველა ის ადამიანი, ვინც იწონებდა ქრისტეს ჯვარცმას, დაისაჯა რომაელების მიერ. ასე დავიჯებით ჩვენც, თუ არ გვეცოდინება ჯვრის მოპყრობა, რომ ჩვენ პირველ რიგში უნდა გვახსოვდეს მოწიწება და მოკრძალება ჯვრის მიმართ. და ეს ძალიან ბევრ ქრისტიან სამწუხაროდ დღესდღეობით აღარ ახსოვს. კი, ძალიან ბევრი ადამიანი ესე მოსაჩვენებლად სიამაყით ატარებს ოქროს, ვერცხლის და თვლებით შემკობილ ჯვარს, მაგრამ რომ მკითხო, რატომ ატარებ ჯვარს, ან რა მოხდა ჯვარზე და რა საჭიროა ჯვრის ტარება, შეიძლება მხრები აიჩერჩოს და ვერ გიპასუხოს ეს ყველაფერი. და ამიტომაც მე გადავწყვიტე ჩემო ძვირფასებო, რომ დღეს მარხვის მესამე კვირიაკეს მესაუბრა ამის შესახებ და გთხოვოთ ყველა თქვენთაგანს, რომ წაიკითხოთ სახარება, რომელიც კვირას იკითხება და კიდევ ერთხელ შეახსენოთ თქვენ თავს, რომ მე როგორ ვატარებ ჯვარს და ჩემი ცხოვრება რამდენად არის ჯვარ შემოსილობა, რამდენად მე არ წუწუნებ და არ საყვედურობ ღმერთს, რომ რატო ვარ ამ მდგომარეობაში, რატომ არის ჩემი ქვეყანა ამ მდგომარეობაში, რატომ არის, რომ ერთხელ და სამუდამოდ ვერ დაუწყნარდით ქართველები, რატომ არის, რომ სხვა ქვეყნები შედარებით ჩვენზე უკეთ ცხოვრობენ ხორციელად და ჩვენ ქართველები კიდევ აყალმაყალში, აურზაურში და ერთმანეთის ცემატყებაში ცხოვრობთ. დამაფიქრებელია ჩემო ძვირფასებო ეს ყველაფერი და გასაღები ნაპოვნია. გასაღები ნაპოვნია ჩვენ ბურატინოსავით. ბურატინო უძღების შვილის სიმბოლო იყო. არ უნდა წავიდეთ უცხო ქვეყნებში და არ უნდა მოვიაროთ. არა, შეიძლება ახლა მე არ განგიკითხავთ, ვინ წასულები ხარ და ოჯახს არ ჩენთ იქ, მაგრამ ჭეშმარიტების საძებნელად უცხო ქვეყანაში არ უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ ჩვენშია ჭეშმარიტება, ჩვენშია სასუფეველი ცათა, როგორც ქრისტე ამბობს, სასუფეველი ცათა შორის თქვენსა არს. და კეთილდღეობის საძებნელად, განსაცდელების საძებნელად არ უნდა წავიდეთ, როგორც იაკობ მოციქული ამბობს, ვერცხლის მოყარე ადამიანი განსაცდელებს დაიტეხავს თავზე. და ჩვენში შეიძლება, აქ ჩვენში შეიძლება ვიპოვნოთ ჭეშმარიტების გასაღები, რაც არის ჩვენი ცხონება, რაც არის ჩვენი კეთილდღეობა, რაც არის ჩვენი ერის გადარჩენა, თუ
მიუბაძავთ ჩვენს წინაპრებს, თუ დაუჯერებთ კათალიკოს პატრიარქს, თუ წავიცავთ მარხვას, თუ არ ვიქნებით ბოროტები, თუ არ ვიქნებით ერთმანეთის, ასე ვთქვათ, მაგინებელი და გამკითხავი, თუ კაენის შური აღარ იქნება ჩვენში აბელის მიმართ. დაგლოცოთ ღმერთმა ჩემო ძვირფასებო, ჯვარი, რომელსაც თქვენ ატარებთ, ატარეთ ღირსეულად, ყოფილიყოს მსუბუქი, მაცხოვნებელი და ბედნიერება მოგიტანოთ ჯვარმა, რომელიც თქვენ გერგუნათ ნათლისღების დროს, რომელიც თქვენ მოძღვარმა გაჩუქათ, გიკურთხათ, ატარეთ თავდაბლობით, სიყვარულით და რწმენით. ღმერთმა დალოცილები და გახარებულები გამყოფოთ.